საქველმოქმედო ფონდმა ქართუმ ბიძინა ივანიშვილის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე საქართველოს კონტროლის პალატის პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მოთხოვნასთან დაკავშირებით საპასუხო განმარტება გამოაქვეყნა. ქართუს განცხადებით საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ ქართუს დამფუძნებლები სააქციო საზოგადოება ქართუ ჯგუფი და კანადის მოქალაქე გბეტო ტოსა აჰოგბინო ჟილბერია და ვარაუდი იმის თაობაზე თითქოს საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი ქართუ წარმოადგენს ფიზიკური პირის ბიძინა ივანიშვილის კუთვნილ ორგანიზაციას არ შეესაბამება სინამდვილეს. საქველმოქმედო ორგანიზაციამ კონტროლის პალატას მოთხოვნილი პერიოდის ამსახველი ფინანსური ანგარიშები გადაუგზავნა. საქმე ის არის, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი არ წარმოადგენს ფონდი ქართუს დამფუძნებელს, არც გამგეობის წევრი არის, ასევე ირაკლი ღარიბაშვილიც არ არის ფონდის ხელმძღვანელი. შესაბამისად, ორივე ეს ვარაუდი არანაირად არ არის დასაბუთებული და არანაირი საფუძველი კონტროლის პალატას, რომ ჩვენთვის რაიმე მოეთხოვა, ბუნებაში არ არსებობს.